საღამოვისა. ეთერშია გადაცემა ჩვენ. მე თამარ ჩიხოვანი ვარ. რუსეთს ახალი იგივე ძველი პრეზიდენტი ყავს. რა შეცვლის ეს ფაქტი რუსეთ საქართველოს ურთიერთობებში? ამ თემაზე ვისაუბრებთ ჩვენს დღევანდელ სტუმართან ვაშა ლორთქიფანიძესთან ერთად. საღამოვისა, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. რუსეთ საქართველოს ურთიერთობა ალბათ ის თემა, რომელზეც საუბარი განუწყვეტ წლებს შეიძლება სხვადასხვა კუთხიდან, სხვადასხვა მიმართულებით, თუმცა ამჯერად ვთქვათ რუსეთის ხელისუფლებაში კვლავ პუტინის დაბრუნება კარგი საბაბია, რომ რუსეთ საქართველოს ურთიერთობებზე კიდევ ერთხელ ვისაუბროთ. მე სხვათა შორის გვახსენდება, რომ ჯერ კიდევ 90-იანი წლების შუა პერიოდიდან სულ იყო ქართულ პოლიტოლოგიაში და პოლიტიკურ წრეებში ეს თეზისი ძალიან ეს პოპულარული, რომ რუსეთს არ აქვს ჩამოყალიბებული საქართველოს მიმართ პოლიტიკა და თქვა და ის გაუგებრობები რაც ხდება მხოლოდ ამის შედეგია. შეიძლება ითქვას, რომ დღეს რუსეთს მეტნაკლებად ჩამოყალიბებული პოლიტიკა აქვს, იმიტომ რომ თუ იცი რა უნდა, რა გაცილებით მარტივია ამაზე რეაგირება ან თქვა რაღაც საფრთხების თავიდან აცილება. იცის დღეს რუსეთმა რა უნდა საქართველოსგან? მე მგონი თქვენ ძალიან ზუსტად და მთავარი კითხვიდან იწყებთ რუსეთზე საუბარს. იმიტომ რომ მთავარი მართლაც ეს კითხვა გახლავთ. იცის თუ არა რუსეთს რა უნდა? მე მგონია რომ ეს კითხვა დღესაც აქტუალურია და არანაკლებ აქტუალური ვინმე 90-იან წლებში წეღა რომ ახსენეთ. საქმე ის გახლავთ რომ აი საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ როგორც აღნიშნავს ბზეჟინსკი 14 დღის განმავლობაში სულ რაღაც 14 დღეში რუსეთმა უცბად აღმოაჩინა რომ მას შეეცვალა საზღვრები და დაუბრუნდა ის საზღვრები რომელიც მას ჰქონდა საბჭოთა კავშირამდე ან სულაც მე-19 და მე-18 საუკუნეში. ის აი ამ 14 დღის განმავლობაში გადაიქცა სუპერ სახელმწიფოდან, სუპერ კონტინენტური, თუ შეიძლება ასე თქვას, გლობალური სახელმწიფოდან ჩვეულებრივ, კი ძლიერ, მაგრამ ჩვეულებრივ სახელმწიფოდ. მან დაკარგა ლიდერის როლი სოფლიო პოლიტიკაში. სოციალისტურ, მოდით აქედან დავიწყო, ჯერ სოფლიო პოლიტიკაში ლიდერის როლი მას ალბათ არ ქონდა, მაგრამ ერთ-ერთი სუპერ სახელმწიფო იყო, მაგრამ დაკარგა აი ამ სოციალისტურ ევრაზიის კონტინენტზე, თუ გნებავთ, როგორც მათ უყვართ ამის ხმარება, დაკარგა ლიდერის როლი, აი ამ ბლოკის, სოციალისტური ბლოკის როლი და გაუჩნდათ კითხვები რუსებს, ზუსტად ის კითხვები, რაც თქვენ ახლა დღეს თქვი და თქვენ ბზანეთ. ინვარდა რა მინდა? ხო, როგორი უნდა იყოს რუსეთი, რა უნდა რუსეთს? ან რაც უნდა ის როგორ უნდა შეძლოს, რომ აი ამას მიაღწიოს? რა არის დღეს რუსეთი? იცით, ეს შოკისებური იყო და აქედან გამოსვლა მისი ძალიან რთული იყო. ეხლა ამას დაუმატეთ თქვენ საფუძველი, ცოტა ისტორიული ექსკურსი რო გავაკეთოთ. რუსებს ყოველთვის ჰქონდათ ასეთი პრეტენზია, რომ ისინი ყოფილიყვნენ რაღაც სუპერ სახელმწიფო. და თქვენ გახსოვთ ალბათ ეს, აი სადღაც მე-16-ის ბოლოს, მე-17 საუკუნეში წამოაყენეს ასეთი იდეა მესამე რომის თაობაზე, დიახ? აი მესიანისტური როლი, რუსეთის მესიანისტური როლი, აი როგორც მესიამ უნდა შეასრულოს ეს როლი და შეიქმნას რომის, ბიზანტიის შემდგომ აი ახალი იმპერია და სწორედ მართლმადიდებლობა უდევს ამას საფუძვლად და ეს უნდა შეასრულოს მან ეს როლი და პატრიარქი ნიკონი იყო და სხვები აი ამ იდეას ასე ვთქვათ ძალიან ახმოვანებდნენ და იცავდნენ ამიდე, წამოაყენეს ეს იდეა. ასე რომ ეს მოდის და მოდის ეს საუკუნეების განმავლობაში და იმპერიად ყოფნა რუსეთისა, ეს არის მისი ბუნებრივი, ასე თქვა, მდგომარეობა. ამას დემოკრატებიც აღიარებენ, პოლიტიკოსები, რუსეთის რუსები და მით უმეტეს არადემოკრატები. რა მოხდა ახლა 90-იან წლებში? აი 90-იან წლებში სწორედ შეძლეს მაშინ და როგორ გასაკვირადაც არ უნდა ჩანდეს ეს, კომუნისტებმა გააკეთეს, შეიცვალეს მათ ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, ლოზუნგები, შეიცვალეს იდეოლოგია და
წამოაყენეს ასეთი იდეა, მაშინ სწორედ მაშინ წამოვიდა ეს იდეა, რომ შეიქმნას უნდა რუსეთის ასეთი ჰეგემონია ევრაზიის დერეფანში, სივრცეში. ევრაზიის სივრცეში, აი ესეთი დიდი სივრცე. და სწორედ აი ამან ეს გეოსტრატეგიული დანაკლისი, დამარცხება, მათი მარცხი, აი ამან უნდა შეაფსოს. აი ახალი ბალანსი სწორედ აი ამათ უნდა შეიძლება დაიცვან და შექმნან. აი ეს 90-იანი წლების შუაში თქვენ რო ბძანეთ, უბრალოდ ესეც იმ პერიოდს ეკუთვნის. ესე იგი უკვე იწყება ამაზე ფიქრი. მაგრამ ხო ხედავთ, გამოსავლის ძიება ისევ იმპერიაშია. ისევ რაღაცა დიდი субკონტინენტური რაღაცა ბალანსის ძებნაშია. субკონტინენტურ რაღაცა ჰეგემონიაშია. აი ამ იდეას რუსეთი ვერ შორდება. მაგრამ პრობლემა მათი ის არის, რომ ვერაფრით ვერ ჩამოაყალიბეს და ვერ შეთანხმდნენ. ჯერთი ეს უნდა იყოს ის გზა, რომელთაც რუსეთი უნდა განვითარდეს თუ არა, თუმცა უმეტესობა მაინც ამ გზას ემხრობა. რამდენადაც ჩემთვის ცნობილია და მე წლების განმავლობაში არაერთ პოლიტიკოსთან, მეცნიერთან თუ იმ ადამიანებთან, რომლებიც ქმნიან ამ სტრატეგიას, მე არაერთი შეხვედრები მქონია ჩემი სამსახურიობრივი მდგომარეობის გამო და იმ კონტაქტების გამო, რაც მე მქონდა. ჯერთი ეს არ არის მაინც, კი უმეტესობა ამაზრის არის, მაგრამ ბოლომდე შეთანხმებულები არ არიან. ახლა მეორე ემატება ამას, ამას ემატება უკვე რაფარგლებში. ანუ ეს არის პოსტსაბჭოთა სივრცე, ეს არის გაფართოვებული. თუ შევიწროებული იმ პოსტსაბჭოთა სივრცის. ეს არის, თქვათ, აღმოსავლეთ ევროპა და ის სოციალისტური ბანაკი ისე რომელიც იყო თუ სხვა. ესე იგი ეს საზღვრებიც არ არის მოფიქრებული. მე დიდი სირთულე და დიდი პრობლემა გახლავთ ისიც, რომ მათ არიციან ეს რა მეთოდებით გააკეთონ. და მათთვის სამწუხაროდ ეს თანამედროვე პოლიტექნოლოგიები ხშირად უცხოა და კიდევ უფრო სამწუხაროდ მიუღებელი. და ამას ცვლის აი ესეთი სპეც მეთოდები, რაღაც სპეც რაღაცა დამუშავება, სპეც წინადადებები და იძულებით უფრო ესეთი ძალისმიერი მეთოდები. ვაიძულოთ, სხვადასხვა მეთოდები ამ იძულების ყოველთვის არ არის ხიშტი და ჩექმა ხომ, მაგრამ აი თქვათ რაღაცა ზეწოლები, ეკონომიკური, სხვა სახის ზეწოლები. აი ამ ძიებაში რუსეთი დღესაც არის. ერთი სიტყვით, ჩემი მასშტაბებით, აი დღესაც ხო ხედავთ, გავიდა დრო და ახლა პუტინმა და სხვა დღევანდელმა ლიდერებმა აი ეს ევრაზიის იდეა გააცოცხლეს, ისე ცოტა სახე შეცვლილ და ისე წამოაყენეს. მაშინ აი ამ თუ გახსოვთ თქვენ რუსებს და აი ამ იდეებს კომუნისტები კი არა, აი კომუნა პატრიოტული იდეები უწოდეს და კომუნო პატრიოტული ძალები. აი მას დუგინი იყო ამის ერთ-ერთი. ხო, დუგინი არა, დუგინი ნაკლებად არა, არა ამ იდეას სხვა ავტორები ყავს, პადბერიოსკინი იყო ასეთი. ალექსი პადბერიოსკინი, რომელიც ჰარვარდშიც მუშაობდა, მოსკოვშიც, მე მას ძალიან კარგად ვიცნობდი და დღესაც კარგად ვიცნობ და აი ეს პადბერიოსკინი იყო ერთ-ერთი მთავარი. მათ აღორძინეს, იცით, აი ცოტა წავედით ისტორიისკენ, მაგრამ ამ საფუძვლის გარეშე შეიძლება ცოტა რთული იყოს წარმოდგენა და მე არ მინდა რომ აი გამარტივ ებული იყოს მიდგომა ამ პრობლემისადმი. აი მათ მაშინ ააღორძინეს დანილევსკის, ლეონტიევის და ეს მე-19-მე 20 საუკუნის დასაწყისის მოღვაწეების იდეები და რა იდეები, იცით, რომ სხვადასხვა შპენგლერსაც იყენებდნენ ძალიან, აი მომაკვდავი დასავლეთი. დასავლეთის ცივილიზაციამ ამოწურა თავისი თავი და მომაკვდავია უკვე დასავლეთი. და სხვადასხვა ეს ჰარვარდშიც მუშავდებოდა ესეთი შეხედულებები და თეორიები. და ამიტომ ამისანაცვლოდ მოდის ეს ახალი რუსეთის რაღაცა ევრაზიული. ეს ახალგაზრდა სახელმწიფოა, ერი ნაცია, რუსული ახალგაზრდა ნაცია, ძლიერი ნაცია. აი მე ვახმოვანებ ახლა ამათ იდეებს და ესენი უნდა იყვნენ. ეს საკმაოდ აგრესიული მიმართულებები იყო. ეს გაგრძელება, ეხმიანება იმ ნიკონის, ასე ვთქვათ, იმ მესიანისტურ წარმოდგენებს რუსეთის შესახებ და აი ესენი უკვე ამას ამკვიდრებენ. ასე რომ ეს მათი ეს შეხედულებები დღესაც მძლავრად არის. თქვენ კარგად იცით, რომ აი ასეთი სტრატეგიული მნიშვნელობის ერის განვითარებისათვის აი ესეთი დოქტრინები
ეს არ არის არც ერთი, თქვათ, ესენი ვერ ჩაეტევა, თქვათ, საპარლამენტო არჩევნების ციკლში ან ვერც ერთი საპრეზიდენტო არჩევნების ციკლში, ან თუ გნებათ რომ რაიმე პოლიტიკური რეჟიმის ცვლილების ციკლში. შეიძლება პოლიტიკური წყობა შეიცვალოს, მაგრამ ეს იდეები დარჩეს. აი იყო ეს მეფის რუსეთის დროს იყო და მე ნახეთ რამდენი კატაკლიზმები მოხდა, რამდენი რევოლუცია განვითარდა, მაგრამ ეს იდეები დღესაც ცოცხალია. თუმცა მეორე მხრივ რუსეთი, რომელიც გასაგებია მისი ბუნებრივი წიაღისეულიდან გამომდინარე კვლავ, ნუ არ არის ძირითადი მოთამაშე, მაგრამ ერთ-ერთი სერიოზული მოთამაშეა მსოფლიო პოლიტიკაში. რამდენად შეუძლია, გასაგებია რომ რაღაცა გინდა, მაგრამ აქვს ამის საშუალება? საქმეც ეგ არის, რომ არ აქვს ამის საშუალება და ეს რეალური არ არის. და გარდა ამისა, ეცით აი თქვენ ბრძანეთ რომ აი დასავლეთისკენ იხედება და დასავლეთი წარმოუდგენია საკუთარ ნუ მტრად არ ვიტყოდით, თუმცა შეიძლება შემთხვევაში მტრადაც ამერიკის შეერთებული შტატები განსაკუთრებით, ნუ მოპაეკრეთ. მაშინ როდესაც აღმოსავლეთში მეტოქეთ, აღმოსავლეთში მას გაცილებით უფრო ძლიერი მეტოქეები, რომლებიც ძალიან სწრაფად ძლიერდებიან, ნუ ჩინეთი და ასე შემდეგ. რასაკვირველია, რამდენად რეალისტურია, ნუ რუსეთს ყოველთვის ართლი მე რომ ეს რეალისტურია, მაგრამ ყოველთვის ადამიანს ან ადამიანთა ჯგუფს არ სურს ის, რაც რეალისტურია. ეს უფრო ხშირად სურთ ხოლმე არარეალისტური და ამისი გაცნობიერება და ტრაგედიის სათავე სწორედ ეს არის ხოლმე. ყველა გიტლერს ჰქონდა რეალობის გზნობა, მას სრულად დაკარგული ჰქონდა, ხო? მე ხო არ ვადრი და არ მინდა ესეთი პირდაპირი პარალელების გავლება, ხო, მაგრამ მას ეს არ ჰქონდა და დაკარგული ჰქონდა რეალობის შეგრძნება, ხო? ის ამას ასე თვლიდა. ჰქონდა, ვთქვათ, ლენინ, სტალინის რეალობის შეგრძნება, გარკვეული დოზი. არა, გარკვეული დოლად კი, დოზით კი. მაგრამ ის რომ ახლა მთელ მსოფლიოში გავრცელდება კომუნიზმი და გამოიმარჯვებს კომუნიზმი, ეს რასაკვირველია, აბსოლუტურად არარეალისტური იყო, ხო? ისევე როგორც, ну, თქვათ, ძალიან ბევრი მაგალითის მოყვანა შეიძლება ისტორიიდან. მაგრამ მე ერთი რამ მინდა თქვა, ჩვენ ერთი საგულისხმო დასკვნა შეგვიძლია გავაკეთოთ. აი მოდით შევადაროთ, ეხლა ეს ვითარება იქნება ჩვენ გამოვიყენოთ ჩვენ სასარგებლოდ. და რამდენად შესაძლებელია გამოყენება? აი ახლა მოგახსენებთ. მე აი რა და ეს უპირატესობა და რუსია უპირატესობა, მე ეხლა ჩემას მოგახსენებ. რუსებისგან განსხვავებით, სადაც აი ამდენი კითხვა დავსვით, ხომ ჩვენ? ჩვენ ძალიან კარგად ვიცით რა გვინდა საქართველოს, ხომ? ჩვენ ვიცით, გვინდა ვიყოთ დამოუკიდებლები, ოღონდ იმ საზღურებში, რაც ჩვენთვის ისტორიულია. ეს ხო ძალიან ყარათ ვიცი, რომ ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ სხვისას არაფერს ვითხოვ და არაფერს მოვითხოვთ. ეს ერთი. ჩვენ გვინდა დემოკრატიული ქვეყანა. ჩვენ გვინდა საბაზრო ეკონომიკა, თავისუფალი ეკონომიკა, მოდით ასე ვთქვათ. ჩვენ ძალიან ყარად გვაქვს არჩეული დასალური ორიენტაცია, ხო? და ეს არ არის ჩემთვის გეოგრაფიული ცნება. ეს არ არის გეოგრაფიული ფენომენი, ორიენტაცია. ეს არის ჩემის აზრით, ეს არის ღირებულებითი ორიენტაცია, ხო? ესე იგი, ცივილიზაციათა განვითარებამ დააგროვა რაღაც ღირებულებები და ისინი დღეს დასავლეთშია თავმოყრილი. ეს არ ნიშნავს, რომ აღმოსავლეთს ნაკლები ცივილიზაციები, ნაკლები კულტურული და ისტორიული წარსული აქვს, მაგრამ ასე მოხდა. მაგრამ ქართველებმაც ამ ცივილიზაციაში დასალურ ღირებულებს ჩვენი წვლილი შევიტანეთ. ჩვენ ვტრიალებდით ისტორიულად აი ამ სივრცეში. დიახ, სივრცეში, ეს იყო რომი, ბიზანტია და ასე შემდეგ, ხომ? ყოველ შემთხვევაში 2000 წელზე მეტია, რაც და კიდე უფრო ძველიც, მაგრამ იქითაც, მაგრამ ნუ მინიმუმ რაც უფრო ხილულია და უფრო თვალნათელია, ხომ? ეხლა ეს რა თქმა უნდა გვაძლევს ჩვენ სრულად საფუძველს იმისა, რომ ჩვენ ისევ გვინდოდეს იქით. ჩვენ მე კიდევ ერთხელ ხას უსვამ, ჩვენ შევიტანეთ ჩვენი შენატანი ამ ცივილიზაციის განვითარებაში. ჩვენ ახალს არ ვიტყვი არაფერს, მაგრამ ჩვენ აუცილებლად შევიძინეთ აღმოსავლური კულტურის დიდი ღირებულებები. შევიძინეთ დასავლური კულტურის ღირებულებები, მაგრამ შევინარჩუნეთ ჩვენი თვითყოფადობა, იმიტომ რომ ჩვენი კულტურა ძველი იყო, არანაკლებ ძველი. აი ამ სიძველემ და სიძლიერემ ჩემი აზრით შეგვაძლებინა ის, რომ ქართულ კულტურას დღეს ყველა აღიარებს როგორც თვითმყოფად კულტურას. და მაგრამ ასევე აი ურთიერთ შეხცევა, ურთიერთ გაცვლა იყო ამ კულტურული ღირებულებების. ქართული და დასავლური, ქართული და აღმოსავლური. თქვენ აღმოსავლურ კულტურაში, პოეზიაში, შუა საუკუნეების, ადრე შუა საუკუნეების, გვიან შუა საუკუნეების უამრავ მაგალითს ნახავთ ქართული პოეზიის გავლენის. ქრისტიან ქართული
ქრისტიანული მართლმადებლური ქრისტიანული გავლენის და ასე შემდეგ. ასევეა დასავლეთში, ციცით, აი ბევრი რამ. ამიტომ ჩვენ ეს ძალიან კარგად ვიცით. ამიტომ ნუ არის სპეკულაცია, არ უნდა იყოს ამ თემებზე სპეკულაცია, რომ ვიღაცას აქვს ის ორიენტაცია, ვიღაცას აქვს ეს ორიენტაცია. მე ვფიქრობ, რომ აქ საკითხი უფრო ღრმათ არის. აი იმ სიღრმით როგორც მე შევეცადე თქვენთვის ეს მეთქვა. და აი ეს არის ის რაც ჩამონათვალი, მოკლე ჩამონათვალი, რაც საქართველოს უნდა. სხვათაშორის ეს არ უნდა არც დღევანდელ პრეზიდენტს, იმიტომ კი არა, ეს უნდა ან დღევანდელ პრეზიდენტს, ან გუშინ ვინც იყო პრეზიდენტი, ან ხვალ ვინც იქნება. იმათ უნდათ, იმიტომ ეს ამბები, იმიტომ ახმოვანებენ ამას, აი ჩვენ ევროინტეგრაციას და დასავლეთთან ინტეგრაციას. იმიტომ რომ ეს საზოგადოების ხალხის დაკვეთა. მე ასე ხედავ და ასე მეჩვენება. ისინი ვალდებულები არიან, ვერც კი გაბედავენ, ისინი აი რომ ეს დაკვეთა შეასრულოს. ხო, აღარ გვინდა, მოდეთ ახლა მოვიცადოთ ცოტა ხანი. ეს ასე ვერ შეასრულოს. მე არ მინდა დასავლური ინტეგრაცია, ევროპული კულტურა, არ მინდა მთლიანად აი ეს სივრცე და მინდა ახლა ჩვენ საუბრობდით, მინდა ვიღაცასთან წავი დედა ვიყო რაღაც რუსულ სივრცეში ეს ჩაკეტილი. ეს იმდენად პრიმიტიულია, იცით? ეს შეუძლებელია რომ მოხდეს. ამიტომ ამითი ნურცნურავის აშინებენ რომ ეს ასე მოხდება. ეს უგუნურება, ეს არ არის რეალისტური. მაგრამ ეხლა რო დაუბრუნდეთ იმ თემას. ხო, აი როგორ შეიძლება გამოვიყენოთ ის რომ ჩვენ ვიცით რა გვინდა. ჩვენ ვიცით რა გვინდა, იმათ არიციან რა უნდა. რატომ არ შეიძლება ჩვენ გამოვიყენოთ? ერთხელ მაინც ცხოვრებაში ჩვენ სასარგებლოდ გამოვიყენა და დავალაგოთ აქიდან გამომდინარე აი ამ საწყისი საფუძვლიდან გამომდინარე დავალაგოთ ჩვენ ისეთი ურთიერთობები რასაკვირველია ძალიან სწრაფი და გამალებული ტემპები ჩვენი ინტეგრაცია და ეს პრიორიტეტია უდავო პრიორიტეტია დასავლურ სივრცეში და ასევე დაალაგდეს ურთიერთობები და გაერკვეს ურთიერთობები რუსეთთან. აი როგორ უნდა გაერკვეს, იმიტომ რომ რუსეთთან ურთიერთობების მოგვარების აუცილებლობაზე აბსოლუტურად ყველა საუბრობს. თქვა, ვიღაცა უფრო რაღაცა ყოველდღიურად და უფრო ინტენსიურად ვიღაცა სურვილის დონეზე მაინც. უნდაც მოდით ამაზე უკვე რეკლამის შემდეგ ვისაუბროთ, რეკლამა არ ჩასატარში. ჩვენ დავბრუნდით ეთერში, თქვენ უყურებთ გაცემას. ჩვენ მე თამარ ჩიქოვანი ვარ, ვაჟელოს კიფანიძე დღეს ჩემი სტუმარი. ანუ ძირითადი საკითხი, ძირითადი თემა, რომელიც ნუ ბოლო წლების განმავლობაში მითუმეტეს ძალიან აქტუალურია, არა მხოლოდ პოლიტიკურ სივრცეში საქართველოში, არამედ ჩვეულებრივ საზოგადოებაშიც, როგორ შეიძლება მოგვარება რუსეთ-საქართველოს ურთიერთობის. იმიტომ რომ ნუ ფაქტია, რუსეთი ვერსად ვერ წავა, საქართველოს ვერსად ვერ წავა და ნუ ისტორიულად ასე მოხდა გეოგრაფიულად, რომ მოგვიწევს გვერდი გვერდ ცხოვრება. ფაქტია ისიც, რომ თუ რაღაცა საერთო შეხებს ან საერთო ინტერესი ჩნდება რაღაცა თუნდაც მცირე, ეს პირველი ნაბიჯის გადადგმისთვის მაინც ძალიან მნიშვნელოვანია. სხვაშორის ბევრს ეგონა, რომ საქართველოს თანხმობა ამერიკის უბრალოდ რუსეთის მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში გაწევრიანების შესახებ იქნებოდა ეს ნაბიჯი, მაგრამ აღმოჩნდა რომ არა. აი რანაირად შეიძლება ამ ურთიერთობებს თუ არსებობს რაღაცა ისეთ სფერო, სადაც ჩვენ ინტერესებში და ერთხელ ერთმანეთს რასაკვირველია არსებობს, მაგრამ ახლა ამ გადაცემაში ასეთი კონკრეტული რეცეპტების თქმა ძალიან რთულია, ну პრაქტიკულად თუ არა შეუძლებელი ამ ისეთ თქმაში, მაგრამ მე სულად დაბეჯითებით შემეძლა გითხრათ, რომ ეს შესაძლებელია. ამისი ბევრი მიმართულება არსებობს. თავი რომ დავანებოთ ახლა, ეცეთ ესე რომ არ გამოვიდეს რომ მე ესე გეუნებით ზეპირად, მოდით იგივე თქვენ 90-იანი წლები გაიხსენეთ. და მოდით გავიხსენოთ მაშინ შევძელით თუ არა იმ ეტაპზე გარკვეულად ჩვენ ასე ვთქვათ, ჩვენი ინტერესები გაგვეტარებინა. აი ავიღოთ თუნდაც რა, ახლა გეოპოლიტიკის და გეოსტრატეგიის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი შემადგენელი და გამსაზღვრელია აი სიძლიერის სამხედრო ძლიერება, ხო? საქართველოში იყო რუსეთის ხუთი სამხედრო ბაზა. ხომ? ხუთი ესეთი ბაზა. ეს იყო ოთხი ბაზა, გახსოვთ რომლებიც არის? ვაზიანი და ერთი იყო აფხაზეთში, ასე თქვა ეს. ხო, აი ეს დესანტო პოლკი ის იყო სწორედ აფხაზეთში, გუდაუთაში, ბათუმში და ახალქალაქში. ეს იყო ბაზები და იყო მეხუთე, მთელი ჯარის სახეობა. სასაზღრო ჯარი.
რომელიც აღჭურვილობით და რაოდენობით ბევრად უფრო აღემატებოდა ოთხივეს ერთად აღებულს. რატომ? იმიტომ რომ ჯერ საბჭოთა კავშირის და მე რუსეთის ერთადერთი საზღვარი მაშინ ნატოსთან თურქეთთან დიახ და ამიტომ ეს არ ნახულათ იყო გამაგრებული. ახლა მე გთხოვთ გაიხსენოთ თქვენს და ალბათ მაყურებელიც გაიხსენებს როდის გავიდნენ ჩვენგან რუსეთის სასაზღვრო ჯარები. 97, 98, 99 წელს ჩვენ ეს პროცესი დავასრულეთ და 99 წელს პრაქტიკულად დავასრულეთ ქართული საზღვრის შექმნის პროცესი. ერთი უნიშნელოვანესი კომპონენტი დამოუკიდებელი სახელმწიფოსი, ხო? ახლა სხვა კითხვას, შეწუხდა მაშინ ამეთი ვინმე? გაძვირდა გაზის ფასი ამის გამო, დაიძაბა ურთ გამოყარეს იქიდან ქართველები. ესე იგი მოხერხდა ხომ ამისი გაკეთება? ფაქტი, მე გეოვნებით კონფლიქტის ზონებიდანაც კი გავიყვანეთ მაშინ ჩვენ გარდა გუდაუთისა თუ არ შეგეთ იმის გაკვა გუდაუთიდანაც გავიყვანეთ, ოღონდ გუდაუთიდან ჩვენ გავიყვანეთ სადესანტო პოლკი და გუდაუთაში დარჩა ჩვენ მივეცით ტერიტორია, მე პირადად მივეცი მაშინ ამაზე თანხმობა, იქ მოგცეს იქ ის პოლკი სადესანტო გაიყვანეს, ავიაცია იქიდან გავიდა, ჩვენ გთხოვეს რომ დროებით ეს დაგვიტოვეთ, აი როგორც ნუ ფარეხი, როგორც ბაზა სამშვიდობო ნაწილებს. თუმცა მაგის გაკონტროლება მოგოდა მაშინ ქართულ მე ორჯერ სამჯერ გახდით, იცით ეს მე მიკვირს ხომ ესე რატომ ამბობენ ამას. მე ორჯერ სამჯერ ვიყავ პირადად იქ ბაზაზე გუდაუთაზში, გაეროს წარმომადგენლებთან ერთად, ეუთოს წარმომადგენლებთან ერთად, დამკვირვებლებთან, გაეროს მისიის ხელმძღვანელთან ერთად, ელჩებთან ერთად ჩვენი მეგობარი ქვეყნების და ჩვენ არაერთხელ დავრწმუნდით რომ იქიდან ისინი წასულები იყვნენ და იქ იყო მხოლოდ ეს ბაზა. ასევე ვაზიანის ყველაზე დიდი ბაზა თბილისიდან უკვე გასული იყო და 99 წელს მოაწერეს ხელი თქვენ გახსოვთ? ხო, 2009 წლამდე ყველა კუთხეა. ესე იგი რაღაცა შესაძლებელი ყოფილა, ხო? ახლა მე სვამ კითხვას, გარკვეული პროგრესი იყო? ახლა თუ იქნება საინტერესო და დრო დარჩა, მე გეტყვით რა მაქვს ხედელობაში აფხაზეთის კონფლიქტ აფხაზეთში კონფლიქტთან დაკავშირებითაც, ხო? ახლა მაშინ მე ვსვამ ეს კითხვა, ესეთი კითხვა მაქვს. დათმო მაშინ რამე საქართველოს? რამეს მოვაწერეთ ისეც ხელი, რაზედაც ხელი არ უნდა მოგვეწერა? რამე საქართველოს ინტერესების ოდნავ ჩtildeის მიმყენებელი რამე მივიღეთ ჩვენ მაშინ მსგავსი რამ არ ყოფილა, ხომ? ახლა მე კიდევ მინდა გავაღრმავო ეს. შემოვიდა მაშინ რუსული კაპიტანი საქართველოსში. დაბეჯითებით შემიძლია გითხრათ, როგორც ჯერ ელჩმა და მერე როგორც აი ამ პერიოდის მთავრობის ერთ-ერთმა ხელმძღვანელმა, მე შემიძლია დაბეჯითებით გითხრათ, რომ არა. რუსული კაპიტალი მაშინ არ შემოსულა საქართველოში. აი ესეთი დიდი ინვესტიციები არ გახო, არც ერთი ობიექტი სტრატეგიული თუ ნაკლებად სტრატეგიული ჩვენ რუსებისთვის არ გადაგვიცია. მაშინ მითხარით რაში იყო ეს ინტერესი? ნუ ისაა, ესე შესაძლებელი ყოფილა. ოპონენტი იტყოდა რომ მაშინ იყო პრეზიდენტი ელცინი, რომელიც ნუ შეძარდა ასაკოვანი ვერ აკონტროლებდა და ხო პრემიერი იყო პუტინი, მაგრამ ნუ მერე პუტინის მაგრამ პუტინის დროს და ელცინის დროსაც ის რეაქციული ნაწილი რომელიც დღეს არის მაშინა ძალიან ძლიერი იყო და მაშინ იყო დუმა თამნა თუ გახსოვთ რომ ეს ძვინვარებდა, ძალიან ძვინვარებდა. მე მახსოვს 95 წლის დეკემბერში თუ არ ვხდები, უმრავლესობით, თანაც დიდი უმრავლესობით კომუნისტები მოვიდნენ დუმაში. და რა გააკეთეს დღეს ეს იშვიათად აღარ იხსენებ ხოლმე ამას. ზუსტად ორ თვეში მარტის დასაწყისში უკვე მიიღეს გადაწყვეტილება დუმამ არც მეტი არც ნაკლები საბჭოთა კავშირის აღდგენის თაობაზე. აღარ ახსოვს დღეს ახლა არავის. აი ეს კომუნისტები დღეს ზოგიერთი თბილისში ისევ ზუგანოვს და კომუნისტებს რო გულშემატკივრობდა. აი მაშინ იმ ზუგანოვმა და კომუნისტებმა მიიღეს დადგენილება საბჭოთა კავშირის აღდგენის თაობაზე. ამიტომ მოხდა სხვათაშორის მაშინ მთელი სამყაროს შეიძლება ასე ითქვას გაერთიანება რუსეთში დემოკრატიის დასაცავად და ჩათვალეს რომ შედარებითია ყველაფერი, მაგრამ შეუდარებლად უფრო მეტად დემოკრატიის მატარებელი არის ელცინი და იმიტომ მოხდა, იცით, ახლა ხშირად ბიძინა ივანიშვილსაც აბრალებენ ხოლმე ხა, რატო უჭერდა ლებეც კი არ უჭერდა მხარს, ის უჭერდა ელცინს და ელცინს უჭერდა მხარს ამერიკაც, საფრანგეთიც, გერმანიაც, უყველა და უნდა გითხრათ საქართველოც და ეს აბსოლუტურად გახსნილად ხდებოდა. გახსნილად ხდებოდა, იმიტომ რომ აქეთ ხარ ეს იყო საბჭოთა კავშირი.
გადასარჩენი იყო მაშინ აი ეს ყველაფერი, იცით, რომელიც ძალიან ეს იყო. და ამიტომ იქ ბიზნესმენების მობილიზება, ჟურნალისტების მობილიზება, მე მახსოვს ვესწრებოდი, იცით, აი ამ პირველი ტური რო ჩატარდა 96 წლის მაისში, თუ არ ვთქვი თუ ივნისში, ივნისში დიახ, არჩევნების აი მღამეს ჩაატარეს ჟურნალისტებმა დიდი შეკრება მოსკოვსკი ნოვოსტის თაოსნობით, დიახ, ვიქტორ ლაშაკის თაოსნობით და იქ იყო შეკრებილი აი საუკეთესო ნაწილი მართლა დემოკრატიული ჟურნალისტიკის რუსეთის უცხოელებიც იყვნენ, აი სხვადასხვა სააგენტოების წარმომადგენლები და ინტელიგენციის წარმომადგენლები და გადაღებულია სურათი, მე მაქვს იმით რომ მეც მოვხვდი ამ სურათში წერია, იქნებ ეს არის თავისუფლების ბოლო საღამო, ასეთი გამოაქვეყნეს. ეს საშიშროება მართლა იყო, იცით, ეს თან იუმორით იყო, მაგრამ ეს თან რეალობა იყო. არავინ იცის პრობლემები როგორ განვითარდებოდა მაშინ, ასე რომ მოგთარებოდა კომუნისტები რომ მოსულიყვნენ თავისუფლებაში. არა, მოვიდნენ ისინი მაშინ, მათ ელცინი რო არ დაპირისპირებოდა დუმაში, ისინი დიდი უმრავლესობით მოვიდნენ. ბევრი სამინისტრო მათ ხელში იყო, აღმასრულებელ ხელისუფლებაშიც მათ ძალიან დიდი ძალა ჰქონდათ. მე აღარაფერს ვამბობ ძალოვნებში, აი განსაკუთრებით სამხედროებში, ეს არ იყო პატარა ძალა, ეს არ იყო პატარა ძალა, რომელიც სწორედ ამ ძალამ დაგვამარცხა ჩვენ დროებით მართალია, მაგრამ აფხაზეთში de facto და არა de jure, მაგრამ მაინც აფხაზეთში, აბა იქ რა იყო, იქ მაშინ სწორედ აი ეს რუსეთი გვომებოდა ჩვენ და სწორედ რუსეთის თვითმფრინავები ბომბავდნენ. არ გახსოვთ განცხადებები ცინიკური გრაჩოვის მაშინდელი, რომ ქართველებმა გადაღებეს თვითმფრინავები და თავის თავს თვითონ ბომბავენ. გახსოვთ მაშინ, რომ მარტო აი ამ დაბომბების შედეგად, აი ამ წლინახევრის, აი ამ ჯოჯოხეთის кошმარის განმავლობაში 1000-ზე მეტი მარტო მშვიდობიანი, ოფიციალური სტატისტიკა გახლავთ ეს, მხოლოდ მშვიდობიანი მოსახლეობა, ქალები და ბავშვები დაიღუპენ. თუმცა ალბათ ბევრი ეტყოდა რომ მაშინ რატომ დაუშვა იმ პერიოდის ხელისუფლებამ რომ შუამავლა თუ სამშვიდობოები ყოფილიყო SNG-სი ან რუსული. თუმცა მე მგონი ეს არ არის ჩვენ თემა, მაგრამ მე ვიტყვი რა თქმა უნდა ის რომ გაერო მაშინ უარი თქვა. კატეგორიულად ამერიკამაც უარი თქვა, გაერომაც უარი თქვა. ჩვენ იცით არ უნდა დაგვავიწყდეს იმ პერიოდის ასე ვთქვათ, მე 18-ს გავხსენებ, იცით, ჩემთან იყვნენ რამოდენიმე ნიმე ქვეყნის ელჩები, მე მოვიწვე მაშინ შევარდნაძე იყო სოხუმში, სოხუმი იყო ამოდებული, იყო ალყაში და მე მოვიწვე რამოდენიმე ქვეყნის ელჩი დასავლეთის ქვეყნების, რომ კატეგორიულად კიდევ ერთხელ გვეთხოვა, დახმარება და გვეთქვა, რომ რაღაცა ზემოქმედება მოეხდინათ რუსეთზე. და რამე პასუხეს მაშინ ამ ელჩებმა, რომ იცითო, ეს ახლა ამასო ჩვენო ვერ შევძლებთო, იმიტომ რომ აი წარმოიდგინეთო აბობოქრებული მდინარე და აი ამ მდინარეზე უნდა გადაიყვანოთ ელცინი. ხელი გვიჭირავს, ასე ხელში გვიჭირავს ელცინის მეორე ხელი და აი გადაყვავს ამ მდინარეზე. ეხლა ჩვენო რომ მეორე ხელით არა რომ ან თავში წამოვარტყათ ან რაღაცას დაგვეხრჩობაო და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ რუსეთი გავიყვანოთ, ანუ ელცინში ისინი მთელ რუსეთს გულისხმობენ დემოკრატიულობის საზღვარზე, გადავიყვანოთ ნაპირზე. აი ეს დეს დაგვეხრჩობაო. წარმოგიდგენიათ, მე კიუთხარი მაშინ რომ კი, მაგრამ მეორე ხრივ ეხლა ეს საუკეთესო დროა რომ ის მაინც უთხრათ მოკაჩოთ ელცინს რომ იმ მეორე ხელს მაინც ნუაფათურებს და წნარად იყოს, თორე გაუშვებთ ხელს და დაიხრჩობათ. აი ეს ზემოქმედება მაინც მოახდინოთ, მაგრამ მაშინ არ იყო დასავლეთი ამისთვის მზად. სამწუხაროდ ცივი ომის დასრულებისთვის არც ყოფილი საბჭოთა კავშირის სივრცე აღმოჩნდა მზად და არც დასავლეთი აღმოჩნდა მზად. მაშინ ჩვენ ამის შესახებ მაშინაც ვლაპარაკობდით და მე თვითონ დასავლეთმა ეს აღიარა. რასაც მე გეუბნებით ის გაეროს გენერალური ასამბლეის ტრიბუნიდან და უშიშროების საბჭოშიც არაერთხელ გაჟღერდა. ეს მე ძალიან ბევრმა პოლიტიკურმა ამყოფმა ლიდერმა მოღვაწემ დასავლეთისამ აღიარა. ამას მე სიახლეებს არ მოგახსენებთ არაფერს. მაშინ იყო ძალიან სერიოზული პრობლემა რუსეთის გადემოკრატიულების. იმიტომ რომ ყველა მიცის რომ აი ეს სახელმწიფო ამ საშიშროებას შეიცავს, ამ საშიშროების მატარებელია და მithumetes ეს არის ატომური ბირთული შეერაღების ქონე ქვეყანა და თქვენ ერთი წამი წარმოვიდგინეთ ამის დაშლა.
Yugoslavia's dashla, Ramtsave aghmochda, Sopliostvis. Akhla Rusetis tken tsarmoedginet am atomurimges, pultebs da chemodnebs. Darbeneben tsela. Da dairba ise ikneba ro da daiqeben amitsirbus svadasva sadarbazoebshi. Es sheileba kho utrerebuli da yumorit ari natkove, magram ეს ძალიან დიდი საშიშროებაა. ამიტომ მიდის მაინც დასავლეთი იქითკენ, აი ხედავთ თქვენ ამერიკის მოქმედებებშიც, მეტნაკლები სიძლიერით, რა თქმა უნდა, ინტენსივობით, მაგრამ მაინც არის ეს, რომ აი როგორმე რუსეთი მაინც უბიძგონ მას აი ამ ღრმა ესეთი თავისი ესეთი ისტორიული თუ შეიძლება ასე გამოვიდნენ და გახდეს რაც შეიძლება გახსნილი, რაც შეიძლება დემოკრატიული. ჩვენ ამასაც შევეჯახეთ თამუნა მაშინ და აი ამითიც შეიძლება ეს აიხსნას. არ იყო მაშინ მზად დასავლეთი იმისთვის, რომ აი თქვათ განეცხადებინა, რომ ჩვენ სერიოზულ კონტროლს ვაწესებთ კავკასიაში. დღეს ამისთვის დასავლეთი ბევრად უფრო მზადაა. თუმცა მეორეს მხრივ იგივე ქართული საზოგადოება და ქართული სახელმწიფო სურვილი რომ იყოს ევროპის ნაწილი, თქვათ, ნატოში იყოს ინტეგრირებული და მეორეს მხრივ თქვათ რუსეთის არამხოლოდ გუშინდელი პრეზიდენტის, არამედ ხვალ ვინც იქნება პუტინსაც გულისხმობ. მათი სურვილი რომ ეს არ დაუშვას, იმიტომ რომ იყო რამდენიმე განცხადება გაკეთებული რომ აი ჩვენ რომ 2008 წელს არ ჩავრევლვიყავით, დღეს თქვათ საქართველოს იქნებოდა ნატოსთან უფრო დაახლოებული. არ ვიცი ახლა ეს რამდენად მათ ასე გონიათ თუ მართლა ასე იქნებოდა, არავინ არ იცის. ეს გახლავთ აი სწორედ შედეგი და გაგრძელება იმ პოლიტიკისა, რეალიზება იმ პოლიტიკის, რაზეც მე გეოვნი, იმპერიალისტური პოლიტიკის თამ. და ეს გაგრძელდება, ანუ პუტინი გააგრძელებს ამას ყველაფერს. ჩვენ უნდა ვივარაუდოთ, რომ ასე სწრაფად რუსეთის გადემოკრატიულება გარდაქმნა, ნუ ყოველ შემთხვევაში დიდი ალბათობით ასე უცბად არ მოხდება. ეს რეალობა, ჩვენ ასეთი მეზობელი ველი ყავს თამ. და უნდა ვიცოდეთ, აი ეს სახელმწიფო დიახ, ეხლა მე ზოგჯერ აი 2008 წლის იმაში რომ გახსოვთ ჩვენ ფარდა ჩამოვხადეთ თუ ნიღაბი ჩამოვხადეთ რუსებს. ჯერ ერთი რაც მე მოგიყევით ეს აფხაზეთთან დაკავშირებული რა ეს არ იყო მანამდე. ან და რომელ ნიღაბის ჩამოხდაზეა მე ეს არაერთხელ ადრეც მithkwams და მიწევს ხოლმე ამის გამეორება. კი მაგრამ ცივიომი ვისადავის შორის იყო. ორად გახლეჩილი კორეა, კი მარა ვის პოლონელებს აუხსენით ჩვენ, ჩეხებს აუხსენით, უნგრელებს აუხსენით თუ გერმანელებს თუ ვის აუხსენით, ხო, აი ეს რა არის რუსეთი და აი ამისთვის იყო საჭირო ამდენი მსხვერპლი, რომ ჩვენი გამარჯვება ის არის, რომ ჩვენ ვაჩვენეთ ეს ისედაც ნათელია, ხომ? მე უფრო მეცაც გეტყვით, იცით, აი არის ასეთი დასავლელი პოლიტოლოგები ამას და მიმოხილველები, ექსპერტები ამბობენ, რომ აი თვითონ ის რევოლუციის ექსპორტი, რომელიც მოხდა, ბევრის აზრია, ხო? არა, ფერად ამდე მე ვამბობ, აი ოქტომბრის რევოლუცია, ლენინი. ლენინი, ხო? დიახ, იქ ის იყო ხო დიდი რევოლუცია მაშინ, იმან შეცვალა, ხო? ისიც ხო ექსპორტირებულია ჩასვეს გერმანიაში. დააპლომბილ ვაგონში და გამოუშვეს რუსეთში. ფილ კარგ ვაგონში და გამოუშვეს რუსეთში უამრავი ფული დახარჯა. ეს ხო მე გამოაშკარავდა რა არქივები და ამით. რატომ? სწორედ იმიტომ, რომ როგორმე რუსეთის აი ეს იმპერიალისტური ესენის რახვები შეეკავებინათ. არის ასეთი შეხედულებაც, რომ აი გიტლერის შექმნასშიც და აი ამ ფაშისტური გერმანიის შექმნასაც ამიტომ წაუყრუეს, რომ საპირწონე ყოფილიყო მაშინ აი ამ რუსეთია, აი ამისი. და მე როდესაც ეს ძალიან უკვე ასე ვთქვათ გაიბერა თვითონ, მე ისევ გაერთიანდა დასავლეთი. მაგრამ როგორც კი გაერთიანდა იმწუჩვე ჩამოუშვეს ჩერჩილის ინიციატივით რკინის ფარდა და დაიწყო ცივი ომი, ხო? ისე ეს არ არის ასეთი ადვილი მეზობელი ჩვენს გარშემო. მე ეცით აი კრიტიკას ვერ უძლებ და ღიმილს იწვევს პირდაპირ გახსოვთ 4-5 წელი 2004 წლიდან მოყოლებული ჩვენი პარლამენტის და ლიდერებიც აცხადებდნენ რომ მოდი ჩვენ იგნორირება მოახდინოთ რუსეთის და ჩვენ რუსეთი ვითომ არ არსებობს. ხო, ხო, როგორ კი ბატონო, ჩვენ მოვახდინოთ იგნორირება, მაგრამ ის ხომ არ ახდენს იგნორირებას. იგნორირებით და გაჩერებით პირიქით უნდა მოქმედებები. პირიქით ეხლა უნდა იყოს მცდელობა, იცით, ჩემი აზრით, ეს ჩემი აზრია და ეს არავის არ უნდა ჩამოერთოს რუსულ ორიენტაციაში. პირიქით ეხლა უნდა იყოს მცდელობები ახალი მოდელების შექმნის. აი ეს პროცესი ძალიან დინამიური უნდა იყოს რუსულ, ქართული, როგორც ორი ხაზს უსვამ.
ორი დამოუკიდებელი ქვეყნის, ორი თანაბარ უფლებიანი, ორი თანასწორი ქვეყნის ურთიერთობები, ეს შესაძლებელია. აი აქ უნდა გამოვიყენოთ ჩვენ სახელმწიფო ნიჭიც, დიპლომატიური ნიჭიც, სოფლიო თანამეგობრობის ძალისხმევა და მე დარწმუნებული ვარ, ადჯერ უფრო ეფექტური იქნება აი ამაში სოფლიო თანამეგობრობის მხარდაჭერა. და ეს არ უნდა იყოს ახმული ან იმ წუთშივე პროვოკაციულად, ოღონდ ვინმე სკამი შეინარჩუნოს ან მეტოქე დაამარცხოს, პოლიტიკური მასრო ეჩვენება, რომ ეს მისი მეტოქე ოღონდ ის დაამარცხოს და გამოიგონოს აი ესეთი რაღაცები, ის არის რუსული ორიენტაციის და არის რეგრესული გუშინდელ დღეში გვაბრუნებს, მე ვარ თქვა დასავლური ორიენტ, ყველა დასავლური ორიენტაციისა ვარ და ამას ნუ რამე ერთმანეთს გამოიყენებს. ხო, ნუ გამოიყენებს. ყველა ვარ საქართველოა დღეს, ეს არის კიდევ ერთხელ ამ დაკვეთა. მაგრამ მე ვფიქრობ აბსოლუტურად გონიერია და პრაგმატული ის, რომ აი ასეთ მეზობელთან, რომელიც ყავს, ჩვენ დავალაგოთ ურთიერთ შევეცადოთ ახალი მოდელების, სრულიად ახალი მოდელების მოძებნა. თვითონ რუსეთსაც აიძულებს ეს გამოვიდეს იმ მდგომარეობიდან, რომ აი შეხედო საქართველოს როგორც თავის გუბერნიას. მაგრამ ჩვენც უნდა გამოვიდეთ იმ მდგომარეობიდან, რომ რუსეთს უყუროთ როგორც ჩვენ ცენტრს. არა, როგორც თანაბარ უფლებიან, თანასწორის ურთიერთობა ამას აგება ჭირდება. ეს გაცილებით ჭირდება. ეს გაცილებით უფრო რთულია, მაგრამ აი აქ ამ სარბიელზე მე ვფიქრობ ძალიან ბევრი ხერხი, მეთოდი დაგროვილია და ეს სულაც შესაძლებელია. ჩვენ ისევ რეკლამა გველოდება, რეკლამის შემდეგ კლავ გავაგზელებთ იმაზე, ეს არის თქვა გლობალური რა შეიძლება მოხდეს, მაგრამ უფრო ახლო პერსპექტივაში რა შეიძლება მოხდეს ცუდი ან კარგი საქართველოს-რუსეთის ურთიერთობაში, ესეც არანაკლებ საინტერესოა. რეკლამა ჩვენს ეთერში. ჩვენ დაბრუნდით ეთერში, თქვენ უყურებთ გაცემას. ჩვენ მე თამარ ჩიქოვანი ვარ, ვაჟალორდ კიფანიძეა დღეს ჩემი სტუმარი და ვცდილობ გავერკვეთ რუსეთ-საქართველოს საკმაოდ დრამატულ, ტრაგიკულ და არცთუ ადვილ ურთიერთობებში. ის განცხადება, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ ლავროვის განცხადებას გულისხმობ, მან განაცხადა, რომ აშფოთებს საქართველოს სწრაფი დემილიტარიზაცია და ნატოში მისი წევრობის პერსპექტივა. მილიტარიზაცია. ხო, უკაცრავად. მილიტარიზაცია. ჩვენ არ გვინდა სამხრეთ კავკასიაში მორიგი დესტაბილიზაცია. ჩვეულებრივ ტყუილად არავინ არ ფსარამბობს ხოლმე. აი ეს განცხადება, რომ შესაძლებელია კავკასიაში, სამხრეთ კავკასიაში მორიგი დესტაბილიზაცია. რამდენად ხედავთ თქვენ მართლაც იმის საფრთხეს, რომ კიდევ რამე საომარი მოქმედება მოქმედება? სხვა შორის მე ბოლო ხანებში უკაცრავად, როდესაც პუტინის არა, უფრო სწორედ მედვედევის ას ვთქვათ პოლიტიკას და მის პრეზიდენტობას აფასებდნენ, მე რუს ექსპერტებს გულისხმობ, სულ იყო იქ ხაზგასმული, რომ პირველად მოხდა მედვედევის პერიოდში, როდესაც საბრძოლო მოქმედებები რუსეთმა თავისი ქვეყნის გარეთ წარმართა 2008 წელს გულისხმობდნენ. არის შესაძლებელი მსგავსი რამ ისევ მოხდეს? სამწუხაროდ მე პირადად ამის გამორიცხვა არ შემიძლია რა. სამწუხაროდ არ უნდა იყოს, მე ახლა ამას როგორც ესეთ გარდუვალ პროცესს ვერ ვიტყვი, ეს ასე არ არის, მაგრამ ალბათობა ამისი რაღაცა დოზით არსებობს და რა მაქვს ყველაფერში. გამდინარე ესე იქიდან, რაც მე გითხარით, ხომ? არის რაღაცა სტრატეგიული ინტერესები და ეს დროში გაწელილია. რუსებს ასეთი ინტერესები მუდმივად აქვთ, ეს იმპერიალისტური ინტერესები მათ აქვთ. მე თქვენ გაგახსენებთ, ალბათ თქვენც გეხსოვებათ, 97 წელს ნიზავისიმა გაზეტამ გამოაქვეყნა ძალიან ვრცელი დოქტრინა, პრაქტიკულად ის იყო დოქტრინა ესენგეს ინსტიტუტის მიერ დაწერილი და მისი დამფუძნებელი ციტარი საგარეო საქმეთა, ხო, ავტორები ზატულინი და მიგრანიანი არიან, როგორც ჩვენთვის ცნობილია, თუმცა ხელს არ აწერდნენ, მაგრამ რეალურად როგორც ჩვენ გავიგეთ ასე გამოაქვეყნა და იქ არის აი რა მაგალითად, როგორ უნდა შეინარჩუნოს რუსეთმა ლიდერობა დესერტეს სივრცეში. საქართველოს ყველა ქვეყნის მიმართ არის დესერტეს. საქართველოს არის, რომ აფხაზეთის კონფლიქტი კი არ ჩააქროს, პირიქით გააძლიეროს, ასევე ოსეთში, ოფილ ოსეთში კონფლიქტი, ასევე კონფლიქტი გააჩინოს აჭარაში, დაიყურეთ როგორი ის არის, უბიძგოთ ერევანს, რომ მიიტაცოს საქართველოს სამხრეთი რეგიონები და ამითი მოახდინოს გასასვლელი ზღვაზე, დიახ, ფოთი, ბათუმი და ასე შემდეგ. ეს დაიბეჭდა, ეს გამოქვეყნდა.
Сеги, ез рахан гамоквегнда асети шлегури, асети провокациули. Идеები ვიღაც თავში არის, ეს сеги ამას ვიღაც ამზადებს, там მადლობა ღმერთს, ის машин არ გახორციელდა და ამას расაკვირველია საქართველოს და უპირველეს ყოვლისა სომხეთის ხელისუფლების ძალიან გონიურული და სწორი მოქმედებები სომხური საზოგადოებებს და მე დარწმუნებული ვარ და იმედი მაქვს რომ ეს დღესაც ასე იქნება. Магра мне с хом арсебопс. Да рахан эс арсебопс, хо гахсот машинас да эхла схвадене твалгурс дро да дро цамовардеба холме эс темები ро ай автономия, конституцияц ки шеимушавес машин джавахки схом гахсот да эсети провокациюли рагацები мзаддебота. Да эс цтелობა ро ორი мართლა მოძმე და ძალიან ერთმანეთის მოყვარული და ხო და ისტორიული ერთ ისტორიული მძიმე წარსულის ერთად გამოვლილი ხალხი ერთმანეს დააპირისპირონ. ეს ამის ცდელობა ხომ არსებობს. და ნუ ისე რუსეთი ამის ყველა რისკა, რომელსაც აწყობს სამხრეთ კავკასიაში მოძრები. აი ძალები რომლებიც არიან და რომლებიც აი ამ თავისი გავლენის გაძლიერებას აი ამაში ხედავენ. აი როგორც გაძლიერების ინსტრუმენტი ისე წარმოუდგენიათ მათ ასეთი რამეები. ეს დღესაც მე ასე ვფიქრობ, რომ თვათ მოწყობილია. აი არა, არა, მე რამდენადაც მე არ შემიძლია ვთქვა, რომ ეს ამაზე ვარ ითქვეს. და პირიქით, ხა თვითონ აი ესეთი სტრატეგიული თვალსაზრისით მათთვის ეს უფრო საინტერესოა ბევრად. რომ ისევ ნატო, ისევ თურქეთთან საზღვარზე წარმოიდგინეთ ეს. ამიტომ ასეთი პროვოკაციული გამოხდომები ჩვენ არ უნდა, მე არ მინდა ხა დავძაბოდა თქვა რომ რაღაც ეს პანიკისთვის მე არ ვამბობ და მე არ ვამბობ რომ ახლა ამაზე პანიკა უნდა შეიქმნას, ეს არავითარ შემთხვევაში ასე არ არის და დარწმუნებული ვარ ეს დაიძლევა ეს, მაგრამ ამისი საფრთხე არსებობს. ამისი მოსურნეები არიან და შეიძლება ასეთ დროს ყველაფერი იყოს გამოყენებული. როდესაც ადამიანმა იცის და ეს გამოქვეყნებული იყო და მე დარწმუნებული ვარ, თქვათ, სახელმწიფო სტრუქტურებში საქართველოს გულისხმობ არსებობენ რაღაცა ადამიანები, რომლებიც ამაზე უნდა მუშაობდნენ. როცა იცი, რა პრობლემა შეიძლება შეგიხსნას, რაზეც ხმაბაღლა ნათქვამი. დავიჯერო ამის თავიდანაც პრევენცია, აი ამას რომ არის პრევენცია, მე ამისი პრევენცია რო არ ყოფილიყო ამდენი წლების მანძილზე, მაშინ ხო აუცილებლად და მე იმედი მაქვს რომ ამ პრევენციულ ღონისძიებებს ჩვენი ხელისუფლებაც ახორციელებს და ღმერთმა მქნას რომ ეს არ განხორციელდეს, ხომ და მაშინ ჩვენ დიდი ხნის წინ ვიქნებოდით ჩათრეული ამ პროვოკაციაში. მე ამას არ ამბობ, მე ვამბობ მხოლოდ იმას რომ მომავალში ეს ყურადღება მისაქცევი თემაა და აი ძალიან დიდი სიფრთხილე უნდა უყუროთ ყველაფერს. როდესაც ჩვენ ჩვენს შეერაღებაზე ვლაპარაკობთ, როდესაც ჩვენ აი ჩვენ რაღაცა ამ ძლევამოსილი არმიის შექმნაზე ვლაპარაკობთ, ყველაფერი გასათვალისწინებელია. როდესაც შეერაღებული ფორმირებების შექმნაზე ვლაპარაკობთ, მე შეიძლება ვწდები, მაგრამ მე ასე მიმაჩნია, რომ კი იმას პრობლემა იმით კი არ შეიქმნა, რომ რა ქვია, თავისუფალი დემოკრატების ლიდერმა ირაკლი ალასანიამ განაცხადა. მე პირიქით ფიქრობ, რომ ეს საერთაშორისო თანამეგობრობისთვის უკეთესია, რომ ოპოზიციონერმა, მაგრამ ქართველმა ოპოზიციონერმა საქართველოსში განაცხადა ამის შესახებ. ჯერთი რა, თუ ეს შეერაღებული ფორმირება იქნება, ამას აფხაზები ისე ვერ შეხედავდნენ და ვერ ნახავდნენ, თუ რუსები ვერ ნახავდნენ, არა საშუალებები აკონტროლონ თუ რა, ხომ? ეს აბსოლუტურად ბუნებრივია. და რა თქმა უნდა, აი ეს მწვავე და აბსოლუტურად უსაფუძვლო და აბსოლუტურად, ნუ მიუღებელი რეაქცია, რაც აფხაზეთის ლიდერებმა გამოხატეს მე აი ამ შემოლაპარაკებებში დაკავშირებს, ხო, ის ეს აბსოლუტურად მიუღებელია და აღმაშფოთებელია, ხო, ამაში ორი აზრი არ არის. მაგრამ იცით, ეს მე დარწმუნებული ვარ, რომ რუსების მიერ, აი ძალების მიერ, სწორედ რუსების მიერ არის ნაკარნახევი. და აფხაზებმა მშვენივრად იციან, რომ ალასანია თუ ლაპარაკობდა ამ შეერაღებულ ფორმირებებზე, ეს შიდა მოხმარებისთვის იქ დისლოცირებულ ფორმირებებზე ლაპარაკობდა. მე ასე მეჩვენება, რომ შეიძლება მე ვწდები, მაგრამ ხელისუფლებამ დაუშვა კიდევ შეცდომა, მე რომ ეს სხვა სივრცეში გადაიტანა, აი სწორედ ისეთ სივრცეში გადაიტანა, რამაც მე საფუძველი მიცა აფხაზებს რომ მეთქვა. ესე იგი, ეს რომ ყოფილიყო, თქვა პასუხი, მე ჩემს მოსაზრებებს ვამბობ, რომ ჩვენ ნახავთ რა შეერაღებული ფორმირებებია, ვისი არ არის ეს, ან არ არის არ, მაგრამ ეს რომ გადაიზარდა იმ წუთში, რომ აქ თურმე არის ეს რეზერვისტების მზადება იმ საზღვართან ახლოს, რაღაცა აი ამას ერთვის მე ეს რიტორიკა გაუთავებელი ამ სამხედრო შეერაღებებზე, ეს იწვევს უკვე მე ეს აძლევს საბაბს
უხეშია ეს აბაბი, მაგრამ საბაბია. იმან ძალიან კარგად იციან. ამიტომ მე მგონია, რომ შეცდომები უფრო ამ სფეროში იყო დაშვებული, ვინემ ალასანიას მიერ ამის თქმაში. ეს ძალიან მთხილი თემებია და ძალიან მთხილი საკითხებია. და ამიტომ მითუმეტეს არჩევნები მოდის ძალიან ფეთქებად საშიში სიტუაცია. შეიძლება რუსეთი, რომ იმიტომ რომ თუ გახსოვთ, როდესაც ეს იყო მოდელირებული ქრონიკა იყო, იქ ზუსტად რუსეთი იყო, ასეთი რაღაცა მოკვედი. თამა გამორიცხული არაფერი არ არის, თუმცა რუსეთს მე ასე ვფიქრობ, დღეს ასე გახსნილად გაუჭირდება და ის ასე გახსნილად ამას არ გააკეთებს, რომ აი შემოვიდეს, ტანკები შემოიყვანოს, ეს აბსოლუტურად ჩემი აზრით და თუ ის თბილისში არ შემოა თუ რაც გააკეთეს აღმაშფოთებელი იყო ტანკების ზეთქვეით სირბილი ეს მართლა აღმაშფოთებელი იყო და მოუთფენელი იყო ხომ კარგი ვთქვათ ჩაერია ისიც არ უნდა ისე არ უნდა ჩარეულიყო იმ კონფლიქტის ზონაში მაგრამ მე ეს რაღაშვაში იყო გაუთავებელი იყო დასავლეთ საქართველოში ტანკების და ბტრების ზეთქვეით სირბილი და აქერ ჩამოსვლა ეს საერთოდ აღმაშფოთებელია მითუმეტეს სრულად გაუგებარია და ვერაფრით ვერ მივიღებ მე და ვერ უნდა მიიღოს მე მგონი ნორმალურ ადამიანმა აღიარება დამოუკიდებლობის და ხა ცინიზმი არ არის ახლა ამას ინად გავიგე უსმენთ რომ თურმე იმას აფხაზების საელჩოები გაიხსნა ნიკარაგუაში და იმაში ვენესუელაში მე სხვა არის ილუზიები შექმნა იმ ადამიანებს რომ თქვენ ხართ საერთაშორისო სამართლის სუბიექტი ეს არაგონიერი პოლიტიკა რუსეთის ჩემი აზრით ეს უგუნური პოლიტიკა და აი ამას უნდა პირიქით კეთილ გონიერი პოლიტიკა დაუპირისპირდეს და არა გაჯიბრება ამ უგუნურებაში და არა სინქრონიზაცია. მე ეს აუცილებლად უნდა თქვა. მე ზოგჯერ ეჭვები მიჩნდება ხოლმე, ცოტა ესეთი სინქრონული მოქმედებები მინიმუმ უგუნურებას მიეწერება ჩვენი მხრიდან და იმათი მხრიდან. ან შეიძლება რაღაცაშიც კიდე იყოს საქმე, ესეთი სინქრონული დამთხოვები უგუნური მოქმედებების ცოტა რთული წარმოსა, ნეტა მართლა ასე იყოს. ოდი მაინც ჩავთვალოთ რომ უგუნურობასთან გვაქვს საქმე და არა რაღაცასთან. მე მაინც ამის იმედი უფრო მაქვს რასაკვირველია. ბაჟე, ძალიან დიდი მადლობა, ბაჟე ლორთგიფანიძე იყო დღეს ჩვენი სტუმარი. ჩვენ რუსეთ საქართველოს ძალიან ძიმე და რთულ და დრამატულ ურთიერთობებზე საუბრობდით. დიდი მადლობა მას. თქვენ ძალიან დიდი მადლობა. ან თქვენ უყურებთ გადაცემას ჩვენ. მე თამარ ჩიქოვანი ვარ და ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებით.